მივესალმები ჩვენს მაყურებელს. 2000-იანი წელი გავიდა იმ უმძიმესი დღეებიდან, როდესაც ქართველები და აფხაზები ერთმანეთს იარაღით დაუპირისპირდნენ. ისტორიის ეს ნაწილი უახლოესი წარსულიდან უამრავი ჩვენი თანამოქალაქისათვის პირადი ტრაგედიაა. 26 მაის საქართველოს დამოუკიდებლობის დღეს, 27 სექტემბერს სოხუმის დაცემის დღეს და სხვა ყველა მნიშვნელოვანი თარიღის დროს ჩვენ ყოველთვის გვახსოვს აფხაზეთი, თუმცა ეს საკმარისი არ არის. 30 წლის განმავლობაში შეიცვალა თაობა, რომლისთვისაც ეს კონფლიქტი ისტორიულ წყაროებში ამოკითხულ ამბად იქცა. ჩვენთვის ახალგაზრდებისთვის, რომლებმაც აფხაზეთის ომი გადმოცემით ვიცით, ძნელია იმ ემოციების გააზრება, რაც მეოცე საუკუნის ბოლოს ქართველ აფხაზი ახალგაზრდების თავს ხდებოდა და ისინი განიცდიდნენ. Სწორედ იმისთვის, რომ ქართულ-აფხაზური კონფლიქტი ყოველდღე გვახსოვდეს და ამ პრობლემის გადაჭრის გზებზე განუწყვეტლივ მუშაობდეთ, ქართველი და აფხაზი ჟურნალისტების პროექტი შეიქმნა „გავიცნოთ ერთმანეთი“, რომლის ფარგლებშიც გაერთიანდნენ ჟურნალისტები. პროექტი დოკუმენტური ფილმების შექმნას მოიცავდა და ამ ფილმებიდან ერთ-ერთის, რომლის სახელიც არის „თაობა საზღვრების გარეშე“, ავტორი გვინდა დღეს სტუდიაში მოვიწიოთ. მამუკა ყუფარაძე იქნება დღეს ჩვენი სტუმარი, სტუდიარეს დამფუძნებელი და ასევე გიორგი ჯახია, ბლოგერი, რომელიც უკვე საკმაოდ დიდი ხანია წერს. ჯახაია. გიორგი ჯახაია, მოგესალმებით, მოგწანდით. გიორგი, მოგესალმებით, ბატონო მამუკა, მოგესალმებით, ბატონო გიორგი. უკვე მეორედ ხდება ეს, რომ შენს გვარს არასწორად ვაცხადებ. გიორგი ჯახაია. Moglet, ჩვენთან არიან სტუმრად და ფრიად საინტერესო და მნიშვნელოვან თემაზე მოგვიწევს დღეს საუბარი და კონკრეტულად იმ დოკუმენტურ ფილმების შესახებ, რომელიც ქუშინ გაიმართა და როგორ ჩაიარა ყველაფერმა, ჯერ აქედან დავიწყოთ თავიდან. Ჩვენ ძალიან ფრთხილად ვეკიდებით ამ ფილმების პრეზენტაციას, მოგეხსენებათ რთული სიტუაცია ეხლა აფხაზეთში და სამხრეთ ოსეთში, ცხინვალის რეგიონში. დაძაბული სიტუაცია ამას ომიც ამწვავებს და გეოპოლიტიკაც, ამაზე ძალიან კარგად გესაუბრებათ შემდეგ გიორგი და აქედან გამომდინარე ჩვენმა პარტნიორებმა გთხოვეს, რომ არ დაგვესახელებინა მათი ვინაობა, რადგან ჯერ პრეზენტაცია სოხუმში არ გამართულა, ამიტომ და ჯობს და რომ ჯერ იქ გაეგო ხალხს ამ ფილმების შესახებ, თუმცა ჩვენ გავასწარით და ამიტომ ჩაიარა, მოვიდა ხალხი, საინტერესო იყო მათთვის, ცხარე დისკუსია გაიმართა, ორი ფილმი, ორი განსხვავებული ხედვა იმისა, ჯერ განსხვავებული ცხოვრება ახალგაზრდების და შემდეგ ხედვა კონფლიქტისა, მომავლისა, ვის რა პრობლემები აქვს. აი ამაზეა საუბარი. ერთ ვიტყვი იმას, რომ ფილმებში ჩვენი ახალგაზრდები, აი იმ ფილმს, რომლის ავტორიც მე ვარ, უფრო მრავალფეროვან მოსაზრებებს გამოთქვავენ და მომავალიც სხვადასხვანაირად ჩანს და გადაწყვეტს. სანამ ფილმების შინაარსობრივ დაატვირთვაზე გავამახვილებდეთ ყურადღებას და ვისაუბრობდეთ მის არსზე, ასევე პერსონაჟებზე, რომელიც ვიცი რომ ძალიან საინტერესო, რადგან ეს ფილმები არის დოკუმენტური და ეს კიდევ უფრო იწვევს დიდი ინტერეს საზოგადოების მხრიდან, მანამდე უფრო შორიდან რომ დავიწყოთ, ის ურთიერთობები, რაც დღეს აქვთ აფხაზ და ქართველ ახალგაზრდებს. გავამახვილებთ დღეს ყურადღებას სწორედ ახალგაზრდებზე, ჩვენ შესავალშიც აღვნიშნეთ იმ ადამიანებს, რომლებიც დაიბადნენ ომის შემდეგ და მათ არ უნახავთ ის ტრაგედია საკუთარი თვალით. თქვენ განსხვავებით მე ვიცი რომ ბატონი გიორგი უშუალოდ იმ დღეებში იქ იყო და სწორედ ის ბლოგიც რაღაც მისი ემოციური მდგომარეობის ნაწილია. თქვენი აზრით, ახალგაზრდებს შორის კომუნიკაცია როგორ შეიძლება რომ აღდგეს? ენობრივ ბარიერებზე იყო საუბარი. ეს არის ერთ-ერთი ყველაზე ფუნდამენტალური პრობლემა, რომ ქართველი და აფხაზი ახალგაზრდები საერთო ენას ვერ ნახულობენ, როგორ არსობრივი დატვირთვით, ასევე სამეტყველო ენას. Მე ვფიქრობ, რომ გაუცხოება, რა თქმა უნდა, ახალგაზრდებში უფრო მეტია ომის შემდეგ დაბადებულ თაობაში, იმიტომ რომ მათ არ ქონიათ გამოცდილება ურთიერთობით, მათ არ უნახავთ აფხაზეთი, ასევე აფხაზ ახალგაზრდებს არ უნახავთ საქართველო და ქართულ საზოგადოებას არ იცნობენ. ორივე თაობა იქით და აქეთ იზრდება აი იმ გამოძახილებში, რა გამოძახილებიც არის. იქით რა თქმა უნდა აგრესიულია, უფრო მეტად გამოძახილი, უფრო უნდოა გამოძახილები ჩვენგან განსხვავებით. ჩვენ უფრო მომართული ვართ
tânăt schiurebaze, isini pirikit, dașurebaze iarien. Magdalen samțuharua. Samțuharua, magra mesaj gaut schiurebă am schiurebă. Şemdeg mușaoba, tu midis mușaoba, tu ahragat jupebi ikmneba, tu aris dialogi. Chemis dacă urubit, ahalgazdoba. Upro mart iuvat transport mirdeba holme. Ahal gazdebi, tavis bunebit upro skepticure biarian, mataraka mahopiletis gare muiba rashit schauroben, igivi abhazet, igivi akta, unda tuketesit schauroben. Akeda gamom dinare, upro advilia holme dialogi, ai me ramdenime, șehvedragami șukebi, ahal gazdebi, sunt mesame, kveganashi imarteba. Da, mina xabsrut avi danaris, magari didi zlieri gaut xoveba, de şemdeg axalgazdebi saertoenas paulloben da gzeldeba mati urtiertoba. Anu ak esegi aris ragat zimeti, ro dialogi şezdgeba. Da, babdar numam ka me batom Georgistanat zigiwa kitxam ekneba. Ai rodesat isada is axalgazdoba ro menits omis şemdeg daibadam konflikti şemdeg daibadninda. Ცხადია არიციან თუ როგორი ვითარება იყო რა ხდებოდა მაშინ აი გუშინ თუ იყვნენ ესენი და რა კითხვები აქვთ ძირითადად მათ და როგორი განსხვავება აქ მცხოვრები საქართველოს ანუ აქეთ მხარეზე მცხოვრები ახალგაზრდების და მოსაზრება და ენგურს იქეთ მცხოვრები ახალგაზრდების მოსაზრება თუ ერწყმის მათი მოსაზრებები ერთმანეთს თუ რაღაც თქვენ ახსენეთ ცოტა აგრესიულია მათი უკვე მოსაზრების ფონი Ho, garemu are agresiuli, da, საქართველო მტრულ ქვეყნად მიიჩნევა. Ho, amis, mi se zice, ca uclebele, vi se obrăbim, imitrom, ahali taoba, matimosan, da, stereotipul, azroneba, alba, cikac, shtagoneben, mat, kuengan, vicirom, skolepsi, give, sa universiteto, campusepsi, propaganda se cevian, rom, kartulep de sakartulu arian, matim trebi. Sana mama zgipa suhe, terci, nada de bas dava, mate, țin. Rom. Ai am proiectis ideea, aristoret, gavit, nu te-ai trimis, ai ertida igive, tema ze, ce ven, hut film svirep, te-ai trimis, hut film, mehut, mehut film, bim tardeba, esco mehore filmia. Da, am filme și cu ahalgazde bi schoreba, țina film și cu țina prezentație, zgava, chete, te se zaleani se gergerobit morțhvat, aseptcvat. Da, gavak etet, da, ikiko sapensiu asakis halki. Ehla, mi mas get quit rob. Esegi, orive film și are ganshove buli hedva. Abhazeps undoda cuentui se cuenem, es film e ziritat cartole bistuisa, gada rebuli. Undoda te cuenem binat, rugur vitardeba situația abhazeci. Rugur ți armat e buli ahal gazdebi gaut. Rugur miahție smat, rugur gadalahes probleme bi, zogi business și zogi marketing și zogi ertim hatvaria. Ჩვენი ფილმი უფრო იყო უფრო მრავალფეროვანია, რატომ იცით, ჩვენ უფრო მეტი სპექტრი ვანახეთ და ვანახეთ განსხვავებული საქმიანობის, სოციალური წრის, წარმომადგენლების განსხვავებულ განათლების ხალხი და ჩვენი ახალგაზრდები უფრო პლურალიზმის კენარია, მზად და ბერ განსხვავებულ გზებს ხედავენ და უფრო კრიტიკულებიც არიან. Იქაც არის, იმ ფილმშიც არის ძალიან დიდი კრიტიკა თავისი ქვეყნის ხელისუფლების მიმართ. Აი იმ ფილმში ეს არის დიდი ხაზი, ესე რომ მათ უნდა შეცვალონ ქვეყანა, რომ ქვეყანა იყოს უკეთესი. Ესე იწყება, ეს არის პირველი ნაბიჯები ამ დიდი გაუცხოვების მერე, ჩვენ ჯერ უნდა დავიწყოთ მოსმენა ერთად. საქართველოს ბატონი გიორგი სწორედ როგორც ვიცი, სწორედ ამიტომ დაიწყო ბლოგების წერა, რომ ის გაუცხოვება, რომელიც არსებობს ქართველ და აფხაზ ახალგაზრდებს შორის და არა მარტო ახალგაზრდებს, ესეც აუცილებლად უნდა აღვნიშნოთ, რომ ადამიანები, რომლებიც უშუალოდ მონაწილეები იყვნენ ამ ტრაგედიის, მათაც კი აქვთ გაუცხოვება არა თუ იმ ადამიანებს, რომლებიც ომის შემდეგ დაიბადნენ. Თქვენ როგორც ვიცი, 2008 წელს დაიწყეთ ბლოგის შექმნა და წერა ქართულ აფხაზურ ურთიერთობებზე. Მოგესალმებით. 2005-ში დაიწყე ამაზე წერა და 2008-ში უკვე პოპულარობა ხო ბლოგმა ომის დროს, იმით რომ ქართული საიტები იყო დაბლოკილი და მე წერდი რუსულად რა ხდება საქართველოში იმის დაობაზე. Საქმე იმაში რომ აი დღითიდღე უფრო გაუცხოვება ხდება ქართველებს და აფხაზებს შორის. Ak, ჩვენ ვიტარდებით უფრო ევროპისკენ და დასავლური ცივილიზაციისკენ და იქ არის რუსული მირის ერთ-ერთი ფილიალი. Იმიტომ რომ იქ რუსული პროპაგანდა მუშაობს დღე და ღამე, იქ
აფხაზური პროპაგანდა 30 წელი მუშაობს და აი ის ახალგაზრდები რომელიც დაიბადნენ აფხაზეთში ომის მერ იციან ომის თაობაზე იმ მონაპოლით რაც ხდებოდა მშობლებთან ნუ უპროსების მხრიდან და ეს პროპაგანდა ნუ სინამდვილე არ არის თავისთავად რაც მხრიდან შეიძლება მართალი იყოს მაგრამ უამრავი ისეთი დეტალები არის დამატებული რომელიც ქართველებს ქნიან აი როგორც ბოროტის ბოროტების აი მსვერვალს და ეს პროპაგანდა მე მგონა რომ ეს ძამაგრეთ მუშავდა და პირიქით ხდება რომ ის ახალგაზრდები რომელიც ამ პროპაგანდით გაეზარნა კი არიან ქართველების მიმართ ცოტა ცუდად განწყობილები მაგრამ ამას რაცნაირად სხვანაირად უყურებენ უკვე არც ჯერად იმით თუნდაც როცა მე შევდივარ ორ ტერიტორიაში ახალგაზრდებთან აი ნუ ჩვეულებრივად ნორმალურად ღებულობენ რომ მე ქართველი ვარ და ვეკონტაქტებ მაგრამ უპროსობის განსხვავებით მაგათვის აფხაზეთის დამოუკიდებლობა ფშხალებში არის აქსიომა ისინი დაიბანა დამოუკიდებლო აფხაზეთში და ეს უკვე მაგათვის აქსიომა და უპროსები დაიბანენ საქართველოში ფაქტიურად და მერე მოიპოვეს ეს დამოუკიდებლობა და რაც დოზით მაგათში არის ჩადებული რომ შეიძლება ეს ყველაფერი შეიცვალოს და ის დამოუკიდებლობა ისევ დაკარგოს. გაუცხოებაზე საუბრობდით ჩვენ და წეღანო ახსენეთ კიდეც ეს ენობრივი ბარიერი. თქვენ როგორც ვიცი წერთ რუსულ ენაზე. მათ უფრო მეტი შესაძლებლობა აქვთ აფხაზ ახალგაზრდებს რომ წაიკითხონ თქვენი ბლოგები, უფრო მეტმა იცის იქ რუსული, რა თქმა უნდა, მათ მშობლიური ენაა ვიდრე ჩვენთან. კომენტარები თუ არის, გამოხმაურება თუ არის ამ ბლოგების ქვემოთ და რას კითხულობთ თქვენ აფხაზი ახალგაზრდები, რას წერენ იმის შესახებ, რომ უნდათ საერთოდ ურთიერთობის აღდგენა ჩვენთან, ქართველ ახალგაზრდებთან. ეხლა ბოლო დროს აი რასაც უყურებ აფხაზეთში აი ყველა ახალგაზრდა ლაპარაკობს ერთმანეთში რუსულად. ეს ნუ ომამდეც იყო რომ ერთმანეთში ქართველი აფხაზი ერთმანეთს ლაპარაკობდა რუსულად. მაგრამ ეხლა აფხაზები ერთმანეთს ლაპარაკობენ რუსულად, იმიტომ რომ რუსული ენა უკვე ძალიან ღრმად შევიდა მაგას საზოგადოებაში. ერთმანეთს აი უპროსები თუ ლაპარაკობენ აფხაზურად. დანარჩენი ყველა ლაპარაკობს რუსულად. ამისთავად კომენტარებსაც სწავლობენ რუსულ ენაზე და ნუ ახალგაზრდებიც არიან. ძალიან ბევრი ვინც თავის კომენტარებს და ნუ ისინი სულ ცდილობენ რომ აფხაზეთი გამოაჩინონ დამოუკიდებლად ამ ასპარეზზე ანუ რომ მაგათ დამოუკიდებელი პოლიტიკა აქვთ იქ კრემლი არაფერს არ წკვიტავს და ამ დროს კრემლი ყველაფერს წკვიტავს იქ დანიშნეს საგარეო საქმეთა მინისტრი რომელიც არის მინა რუსეთის აგენტი აფხაზეთის მთავრობაში მე ვეუბნები მაგათ რომ აი თქვენ რომელი ფული გაქვთ რუსული რუბლი საიდან ფინანსდება აფხაზეთის ბიუჯეტი 70% რუსეთიდან ფინანსდება ვინ იცავს თქვენ საზღვრებს რუსული ჯარი და რა დამოკიდებლობაზე საუბარი და ეს ნელ-ნელა უნდა აუხსნათ ამათ მაგრამ აი ბატონო გიორგი თქვენ ახსენეთ ხა და საუბრობდით რომ მათი სალაპარაკო ენა რუსულია თუმცა მათ აქვთ თავიანთი ენა აფხაზებს რომელზეც სრულად შეეძლოთ გამოეყენები და დაემკვიდრებინათ და არ გადასულიყვნენ რუსულ ენაზე. ამის შესახებ არანაირი პროპაგანდა არ მიდის, რომ ჩვენ ჩვენი ენა დავიცვათ, ვილაპარაკოთ ჩვენ ენაზე და ხალხმა დაუშვათ იცოდეს, რომ ჩვენ ვართ აფხაზები და არა რუსები. კი ბატონო, აფხაზური ენა არსებობს, მაგრამ საკმაოდ რთულია და უცხო ადამიანისთვის ამის სწავლება ძალიან რთულია. და ეხლა პარლამენტის ხტომები მაგათი რო ჩართულ სულ რუსულად მინდა საუბარი აბსოლუტურად თავიდან ბოლომდე ყველაფერი რუსულად არის ისთვისაც იბრძოდნენ ფაქტობრივად საკუთარ იდენტობას თითქოს კარგავენ აი ბოლო დროს აი ბოლო 10-15 წელი აი ძალიან ღრმად შევიდა რუსული ენა აფხაზეთში ფეხი მოიკიდა და ეხლა მიდის რუსიფიკაცია გალის რაიონის ქართველები ვინც ცხოვრობენ იქ აფხაზები ცდილობდნენ მაგათი აფხაზისკენ წაყვანას და 2008 წლის მერე რუსეთმა იქ ხელი მოკიდა აი განათლებასაც და რუსიფიკაცია მიდის პირდაპირ გალიელების და აფხაზეთის მთავრობაც კი ცდილობს რომ აფხაზური ენა განავითარო მაგრამ როცა აი თელეის დოკუმენტაცია რომ მიდის რუსულად
arabi sărcele de văd, am abhazuri în istorie, au lebai are abhazebis, curidan. Da, abhazebis, ucătau sărcele. Talent ne lia șeiec, ne am de go, aset tros, mi tu metes tu, ai sam taurobot doneze, sore dro rusul ne ne zehteba, o schtome bi, gibe mola pare că bebit cu ne axenet, patron m-am castanga da, al mi se șeiec. Ești suvit cu tu șeiec, am rusul ne ze. Mira sa cu acul de bit, da, ce mi gam ustile bit, ar sa abhazebis mi e cine, trebuie să ar tragedia, ma tu isro. Trebuie să văd rusul la tlapara coveda, arsme mi mačini, am arătat legitru. E nari mai întâi comunicații, sașua lepata. Trebuie să abhazeps, am denat rogurt Gheorghe Mzana, tam o kide bulebiare, an ruset, tam da erta derti cu ehanaro, ukav și debot din care sam carus da ehlezi, cichete bata, ciachetilia, achina gaudina, le matuis, moherhebulia, rusul e nazes sau, matim deni problema act, ca da sacereli, tam deni ragața act, mo sa goare beliro, amaze, m-am și de ne, rodesați cartele, am și de ne, amaze nu relaușen, mo adrociu, e namasă. Tavaria Ganscova, ne-am dus, vidre comunicații. Și în magali tigvac, țalca și țaurubdune, berdzne, behla, tot arian, dar ce ne lida turcul, e nazila paracobdune, da, trebuie să turcul e nazila paracobdune, magram, arau zeciu, iar șeu pare martfain de beli berdzne, bi, șeu tania, mati identificația și da, mati didi umraule suba, ucui gada sahuda. Amaze nu dau cargam, dros, da, ce în rogor, ai nazila paracot, rogor, smogui herhdeba, Tundat xelune biti gibe, cu un film ep story da mi tot magi tep cam tematica zero, xelune ba gahte story tis xidi rom nitat şeizle ba da capşirnen da u capşirnen nertmenit cartul da abxazi a xal gazrebi. Sa xal xod diplomatia diplomatis rol strogor xeda, tu strogor ge sa xebat am situația şe ușualot concretul i adamiane bis pirone be bis roli rogoria iseti conflict istros rogorit motsemulia cartul ep da abxazi tis tapin spireba scolis. Mi-am spus, mi-am spus, Abhazebi, da, osebi chamudian, chuen skenda, igheben kurnalobas. Chuen roes gveshino deso, da, adamianebs ro arvendobodeto, verts amovato. Chuen ar moqtsons tkveni mtavrobis politika. Ikidan esechats. Adamianebtan chuen problema ara gvaqso. Kuchashi urtiertoba tamamad dadian, isini icit kho, atasobit adamiani chamudis orive regionidan samkurnalot. Akidan gamomdinare ესე იგი, აი, ჩვენ საზოგადოებაც, მთავრობაც უნდა იყოს მომართული იმისკენ, მე ესე ვფიქრობ, რომ ამ რეგიონებში, გაუცხოვებულ რეგიონებში მოსახლეობა, მაცხოვრებელი ხალხმა, ჩვენ დობით შემოგვხედოს, ჩვენსკენ გადმოიტანოს ყურადღება. Ჩვენ არ უნდა ვაშინებდეთ მათ, არ უნდა ვემუქრებოდეთ. Ეხლა არის გზის გასაყარი. Თქვენ სამედიცინო მომსახურება ახსენეთ და ყოველთვის ცნობილია, რომ ისინი სარგებლობენ ამითი, აფხაზეთიდან ძალიან ბევრი ადამიანი ჩამოდის. ხომ არ ფიქრობთ, რომ საქართველოს მთავრობის მხრიდან უფრო მეტი ბენეფიტის მიღება უნდა შეეძლოთ მათ და უფრო ხომ არ დაახლოებს ეს ურთიერთობებს, ხომ არ გაახრმავებს? Მე ჩახედული ვარ ამ სფეროში გამიშუქებია. Ai magim ce mi s-a zis maximalul sa ketips sa cartulul stauroba am hri referaluri programa se ghi a finanțat zalen di dipuli tahloibi tot stauri milioni laria gamu copili rom da ehmaron referaluri programit gatualisti nebit da akședis es mosahleopat ragața cazusebia cavșirebia barierebia ichidan ceamut anili sabutebi diagnozic adam ragața ebia are bușa ope namaze merț moment da esari ierta derti tema scoateme bițuna gauxnat ciuen scoateme bițuna economicuri urti cultururi fundat stă șemeț nebiti romelic italian italian s-a interesat ehla Ugușin Gaimar, taho, este de aurniști, aveți documentul filmului Mișcene Bada. Nu, i crați că nebo, dar ne-aș fi de rogori temați, o cea de buliș, o zalie încărgat vițit. Am fost la prișa, am tidi conflicte și am decrot, de stați cu titcă stacșor, da, este teritoriul, este halhi, ce engane, este sohumi, romelici, au celi filme, rogavi, xenota, sada țaris, ne-aș fi absolut urat. Mă cam și de genet treba, dar tit să iau un bazganicep, am cu ce vizi, am calakis, urebizdros.
დღეს თუ რამე ხდება, ან სადმე თუ იყო ნაჩვენები პატარა კადრები მაინც რომ თუ შენდება, თუ კეთდება, თუ მიდის აფშენება, აი რაღაცა თუ მაინც ხდება რომ ამ რაღაცა მაინც აი ადამიანებისთვის შეიცვალა რაღაცა, რამე შეიცვალა, თუ ისევ ისეთი ცოტა შეურაცხყოფილი დანგრეული აი გიორგისთან მაგ ძირითადად ეს შეკითხვა. Როგორ გითხრა, ხლა სხვადასხვა რაიონში აფხაზეთის სხვადასხვანაირად არის განვითარებული ეს მშენებლობა და აი ხლა რო ავიღოთ გაგრაფიც უნდა, იქ უამრავი სასტუმროები აშენდა, კომპლექსები, იქ უფრო ტურიზმი არის განვითარებული, იმიტომ რომ რუსეთიდან ტურისტი შემოს პირდაპირ გაგრაში რჩება. Თან იქ სომხური მოსახლეობა არის ძირითადად და ისინი კარგად მუშაობენ ტურისტებთან და აშენებენ სასტუმროებს. სოხუმშიც არის მშენებლობა, რას რამდენიმე კორპუსი აშენდა ახალი საცხოვრებელი კორპუსები, გზები გაიყვანეს. აღმოსავლეთ აფხაზეთში თითქმის არაფერი არ შენდება, რაც იყო დაფინანსება რუსეთიდან, აი რაც ბაღები, ხილის ბაღები გააშენეს და დაფინანსება რომ არ შეძლო ყველაფერი გადახმა, იმიტომ რომ არავინ არ ორდაპირდაპირ კერძოდ თვითონ კერძო ინვესტორები არიან, რომლებიც ამას აშენებენ თუ სახელმწიფო ანუ გაგრაში რო აშენდება რუსეთიდან არა, ანუ გაგრაში რო შენდება თავისთავად ეს რუსული ბიზნესია, ანუ ფული შემოდის რუსული ადგილობრივი მოსახლეობაც ჩართულია, ხორმდება ადგილობრივი მოსახლეობა თავისთავად, იმიტომ უცხო ქვეყნის მოკალაკებს არ შეუძლიათ იყიდო მიწა და ნუ აფხაზებზე ფორმდება და იქ რაც და არის თანადაფინანსების ფონდი, ინვესტირების ფონდი რუსეთიდან, რომელიც აფინანსებს რაც ბიზნესებს აფხაზეთში, მაგრამ ეს ყველა ფული ხდება, ნაწილდება კლანებს შორის და ყველაფერი იკარგება საბოლოო ჯამში. და მაინც ბოლოს შეკითხვა მინდა დაგისვათ. დღეს მთავარი თემა იყო ის, რომ ახალგაზრდების კომუნიკაცია არის აუცილებელი და სწორედ ახალი თაობა არის ის ძალა, რომელიც იდეაში ცვლილებებს მოახდენს, იმედია მოახდენს. საინტერესოა, მაშინ როდესაც საქართველო დასპროდასალურად აზროვნებს, ჩვენ ვადევნებთ თვალს მიმდინარე მოვლენებს და ევროინტეგრაციის პროცესი ასე დაჩქარებულია ჩვენს ქვეყანაში, მათ ეს ხომ აფხაზ ახალგაზრდებს ზრდებს თუნდაც, ხომ არ გაუჩნდებათ სურვილი, რომ უფრო მეტი სიახლოვე ქონდეთ ჩვენთან, უფრო მალე მოხდეს ეს შერიგების პროცესი, რადგან ისინი ხედავენ, რომ ჩვენ ბევრად უფრო ახლოს ვართ ევროპისკენ, ვიდრე ისინი არიან დღეს. დარწმუნებული ვარ, იქ მცხოვრებ ახალგაზრდებსაც ექნებათ სურვილი, რომ იქნენ ევროპის ნაწილი. მიმზიდველია ეს, რომ ჩვენ უვიზო მიმოსვლა გვაქვს, ჩვენ ახალგაზრდებს აქვს დიდი შესაძლებლობა ისწავლონ მსოფლიო სხვადასხვა უნივერსიტეტებში. ეს რა თქმა უნდა საინტერესოა მათთვის და მე რამდენადაც ვიცი ჩივინგის პროგრამით რამდენიმე ახალგაზრდა მიდის ხოლმე, როგორც საქართველოს ჩვენი კვოტიდან მიდის, თუმცა ეს არ ხმაურდება იქით და ასევე. მაგრამ რა შეიძლება საქმე, იმდენად დიდია ეს გაუცხოება, ეს დაპირისპირება, რაღაცა ეროვნული ინტერესის ღალატად ითვლება სამწუხაროდ დღეს აფხაზეთში, რომ მათ რაღაც მასიურად დაიწყონ საქართველოს გავლით ამ სიკეთეების მიღება. აი ეს არის დასანგრევი, აი ეს სტერეოტიპი, რომ ეს არის ნაციონალური იდეის ღალატი და ეს ყველაფერი მაინც ჩვენს ხელშია, რომ ჩვენ აქედან უნდა ვიყოთ კეთილგანწყობილი და პირველი არ უნდა ვემუქრებოდეთ. თავარია რომ აღდგეს ის ნდობა, რომელიც სწორედ ამ შეიარაღებულმა კონფლიქტმა დაკარგა და ჩატეხა ეს ხიდი ამ ურთიერთობებს შორის. ხშირად არ გვესმის ხოლმე რაღაცა გამონათქვამები, განცხადებები, მოქმედებები, არ უფიქრდებით, ვერ ვხედავთ, გვიჭირს, რომელიც ძალიან ცუდად მოქმედებს იქ. აი ერთ მაგალითს მოგიყვარდ, მე მგონი საინტერესო იქნება, როდესაც უკრაინელმა პოლიტიკოსებმა მოგვიწოდეს, რომ ეხლა ჩვენ შევარდეთ, თქვენ გაქვთ შანსი, რომ გახსნათ ფრონტი და დაიბრუნოთ აფხაზეთი და სამხრეთ ოსეთი. ჩვენი მთავრობისგან იყო რა პასუხი, აი დაუკვირდით, რომ ჩვენ არ წამოვეგებით ამ პროვოკაციებზე, ჩვენ ძალიან სუსტი ვართ რუსეთთან ომში. ის კი არისო ნათქვამი, რომ ჩვენ შემდეგ გამოასწორეს ერთი კვირის დაგვიანებით. ის კი არისო ნათქვამი, რომ ჩვენ გვაქვს ნათქვამი, რომ ამ კონფლიქტს უომრად მოვაგვარებთ და იქ შევარდნა ნიშნავს ახალი ომის გაჩაღებას აფხაზებთან და ოსებთან.
ეს ითქვა ძალიან გვიანა. ხედავთ, ესეთი ფრაზა, ესეთი მოქმედება იმ წუთში ახსენებს მათ, რომ ეს ისე საშიშროებას წარმოადგენს ჩვენ მათი ქვეყანა არის ჩვენ. და ბოლო კითხვით, თქვენთან გადმოვალ, თქვენ ბლოგის წარმოებას აგრძელებთ, აქტიურად მუშაობთ ამ თემაზე და სამომავლოდ თუ აპირებთ, რომ უფრო მეტად დაინტერესდეთ აფხაზი და ქართველი ახალგაზრდების ამ ურთიერთობებით და თუ აგრძელებთ რომ ამ თემაზე წერა გააგრძელოთ. დავესწავოთ. მაგრამ როგორც ვთქვი, დავამატებ აუცილებლად მაყურებელმა უნდა იცოდეს, რომ თქვენს ბლოგებს არ კითხულობენ მხოლოდ აფხაზები და არ კითხულობენ მხოლოდ ქართველები, საერთაშორისო გვერდებზეც ხვდება ინტერნეტ სივრცეში, სადაც მსოფლიოს ყველა ქვეყნის წარმომადგენელს შეუძლია ქონდეს წვდომა იმ ინფორმაციასთან, თუ რა მდგომარეობაა დღეს ამ ორ ხალხს შორის. კი ბატონო, ჩემი ბლოგი სოხუმი ინფო არის და საერთაშორის ერთი თვის წინ რუსეთის გენპროკურატურამ სისხლის სამართლის საქმე აღიარეს ჩემს წინააღმდეგ და რუსეთის ტერიტორიაზე ჩემი ბლოგი არის დახურული ოფიციალურად. მე ერთ ფაქტს მოსალოცია მე თუ მკითხე. ნამდვილად არა თქვენი ბლოგი იქნება დახურული თავიანთიც დაიყურა მე მგონი. მე ერთ ფაქტს შემოვიტანდით ცოტა ნეგატივისკენ სამწუხაროდ. აი ერთი აფხაზი ახალგაზრდა არის საქართველოში ჩამოსული დაურ ბუავა. ის ჩამოვიდა ერთი დაახლოებით ნახევარი წლის წინ და აქ დაიწყო ვიდეო ბლოგერია მაგე და დაიწყო აქ თავისი ბლოგების ჩაწერა და ერთ-ერთში თქვა რომ მე ვთვლი რომ აფხაზეთი შეიძლება დაბრუნდეს საქართველოს შემადგენლობაში როგორც ავტონომიური რესპუბლიკა და ასე შემდეგ და დაახლოებით ერთი კვირის წინ ახლა აფხაზეთის დაიჭერეს მაგრამ არა საქართველოში ცხოვრობს თბილისში ცხოვრობს ხო და აფხაზეთის გენპროკურატურა მე მგონი გახსნა საქმე მაგაზე ღალატის თაობა. ღალატის მუხლის მომხრეთა და ეხლა უკვე აფხაზეთში ვერ დაბრუნდება. მაგრამ ნუ აფხაზეთის მოსახლეობა აქ ჩამოდის როგორც უკვე ითქვა და ჩამოდიან სამკურნალოდ მაგათი ნატესავები ჩამოდიან ერთმანეთს ნახულობენ არის ურთიერთობა და იმედი მაქვს რომ ახალგაზრდებს ჩამოვლენ ის დასასვენებლად და ნახავენ საქართველოს ნამდვილად ამ ხიდის აღსადგენად ძალიან კარგი საშუალებაა ხელოვნება მით უმეტეს ხელოვნების ისეთი სფერო როგორც არის კინო და ძალიან დიდი მადლობა რომ დღეს იყავით ჩვენი სტუმრები იმედი მაქვს რომ კიდე მოგიწევთ ამ თემაზე სასაუბროთ და უკვე კარგი ინფორმაციით წავსგებით მაყურებლის წინაშე უკვე აფხაზ და ქართველ ახალგაზრდების დამეგობრებაზე ვისაუბრებთ ძალიან დიდი მადლობა რომ დღეს იყავით ჩვენი სტუმრები